თეთრი ტალღები. ნიავი და ბორეალობს. ისე თავისთვის. აი რამდენიმე ვარსკვლავი მკრთალა დაინთო. მალე მთლიანად მოიჭედება ზღვის სარქველი. აშოლტილი პალმები გრაფიკულ ლაქებად გადაიქცნენ. ტალღა ნიჟარას ქვიშაზე აგორავებს. ჩემს განწყობას ეს გარემო ძალიან უხდება და უბის წიგნახსად ჩანაწერები ემატება. თითქმის ორი თვე სრულდება, რაც მოგზაურობ. აქ ბევრი ღიმილია, თბილა, უცხო ენერგიაა და სიმშვიდე. ჩემი მოგზაურობა დასასრულს მიუახლოვდა. ათასი ემოცია და უთვალავი ფერი. ისეთი ფერებიც ვნახე ჯერ რომ არ მინახავს. თითქოს უნდა დაიღალო, რადგან მთელი დღე კადრების ძიებაში ხარ, მაგრამ არა, პირიქით. კადრი იგივე ენერგიაა. გრძნობ, რომ კიდევ მეტი უნდა იმუშაო, მეტი ენერგიისთვის. რამდენიმე მკითხა, არ არის რთული მარტო მოგზაურობა. გააჩნიებისთვის რა არის მარტოობა? ფოტოგადაღება დიალოგია ფოტოგრაფსა და ფოტოგრაფის სამყაროს შორის. როდესაც მარტო მოგზაურობ, უფრო კარგად შეიგრძნობ უცხო გარემოს. ეს ორი თვე, თითქოს ერთი ამოსუნთქვა იყო, დრო მალე გავიდა. რაც მეტია ემოცია, მით უფრო სწრაფად გარბის დრო, ხო და ირბინოს. ძალიან მალე ტაილანდს თქვენამდე უფრო ახლოს მოვიტან. ეს სიტყვები ფოტოხელოვან მინდია მინდელაშვილის დღეურიდანაა. იგი ტაილანდიდან უკვე დაბრუნდა და ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო სივრცეში საოცარი სანახაობა შესთავაზა დამთვალიერებელს. გამოფენას ტაი უწოდა. 80 ფოტოში კი საკუთარი თვალით დანახული ტაილანდი წარმოგვიდგინა. ფოტოებით ავტორმა იმ ქვეყნის შესახებ გვიამბო, სადაც სასტუმრო, ინტერნეტი და ტელეფონი ჯერ კიდევ ფუფუნების საგნებია, სადაც საკონტაქტო ენა სიცილია და სადაც ცხოვრება მართლაც მშვენიერია. ორი თემატიკა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მიმზიდველი, რაც აღმოჩნდა ჩემთვის, ეს იყო ეფხვების მონასტერი და გრძელკისერების ტომი. პირველი შეხება გრძელკისერების ტომთან ის იყო ფაქტიურად, როგორ გითხრათ, ოცნებას რომ რეალურად ხედავ. ეს იყო ფოტოგრაფ, ეს თვითონ ადგილი არის ფოტოგრაფებისთვის ძალიან ლამაზი, ძალიან საინტერესო და ძალიან, როგორ გითხრათ, ფოტოგრაფიული ადგილი. რამოდენიმე საინტერესო ფოტოგრაფიული ხერხია გამოყენებული, ესეთი კლასიკური ხერხი, რომელსაც მინდია ყოველთვის კარგად იყენებს ხოლმე. არის სურათები დოკუმენტური ტიპის, არის ექსპრესიული ტიპის, არის შეიძლება ითქვას აბსტრაქტული ტიპის, მაგალითად ის ფოტო, ესეთი ლაქობრივი ექსპრესიული აბსტრაქტული ფოტოა. ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისით, გარდა იმისა, რომ ის ისეთი აკურატული ფოტოგრაფია და ყველაფერს აკეთებს ხოლმე. ესეთი მოწესრიგებულ დამთავრებულად რაღაც. მოტივტივე ბაზარი, მხატვარის პილოები, ქალი ჟირაფები, ანუ გრძელკისერების სოფლები, ბუდისტური ტაძრები და გველებთან მოთამაშე ადამიანები. ყველაფერი ეს ფოტოხელოვანის ობიექტივმა ისე საინტერესო დასახა, არ შემეძლო მის ნაკვალებს არ გავყოლოდი და მასთან ერთად ტაილანდის გარშემო მიცარ მემოგზაურა. ცხელზე ცხელი სოფელი, ბამბუკები და ჩალებით აგებული სახლები. ძალიან თბილი და სტუმართ მოყვარე გრძელკისრიანი ადამიანები. უცნაურ სიჩუმეს მხოლოდ მიწით ამოგანგლული ბავშვების წამოძახილები არღვევს. აქ ყველა ისე გელაპარაკება, რომ გაუგებარი არაფერია. ხელებით, ემოციებით, მინიშნებით. დილა გრძელკისერების სოფელში. ეს ფოტოხელოვანის პირველი დღეების შთაბეჭდილებაა. ძალიან კონტაქტური ხალხია მთლიანობაში, ძალიან უყვართ გაღიმება, ძალიან უყვართ როცა გეხმარებიან. ბავშვობაში გადაცემა ვნახე მხატვარ სპილოებზე. სულ მაინტერესებდა, როგორ შეიძლება სპილომ დახატოს თავისი თავი. ნატურმორტი, პეიზაჟი. აი ამ სურათზეც კარგად ჩანს, ხელში უჭირავს მის მომთვინიერებას ჯოხი და ზედარის რკინის კავი გაკეთებული. ნებისმიერი ჩარჭობა მის ხეულზე ნიშნავს გარკვეულ ბრძანებას. ანუ ისინი ამ ყველაფერს აკეთებენ ტკივილის ხარჯზე, ანუ შეიძლება სპილომ დახატოს. მას უჭირავს ფუნჯი და ძალიან სათუთავად ხატავს პორტრეტს, სათუთავად ხატავს პეიზაჟს და სხვადასხვა ნახატებს, მაგრამ სინამდვილეში ხატავს მისი პატრონი, ანუ ის ყურზე არის ჩაბგაუჭებული. სპილოს ყურზე და მისი მოქმედება უკვე აისახება თვითონ ბურცელზე. უკვე მე7 საღამოა, რაც ვეფხვების მონასტერში ვცხოვრობ. ბინდდება. მზე გადაცურდა. მაგრამ მაინც ცხელა. ცხელია მიწა. მოწითალო ფერის. მონასტრის მიდამოებში უამრავი ცხოველი და ფრინველი ბინადრობს. ამჯერად ვეფხვებზე შევაჩერებ ყურადღებას. მონასტერში პირველი ვეფხვი 1999 წელს მოვიდა. ხნიერი, უკბილო და დასუსტებული. ბერებმა შეიფარეს და მოვლასაც არაკლებდნენ. ამის შემდეგ მონადირეების წყალობით ბერებთან უპატრონო დარჩენილი ვეფხვების ბოკვერები მოიყვანეს.
რომლებიც ადამიანური მზრუნველობითა და სითბოთი გაიზარდნენ. დღეს მონასტერში 54 ვეფხვია. საოცარი დამოკიდებულება თვითონ როდესაც მიხვალ პირველად ვერ აცნობიერებ, როგორ შეიძლება ადამიანი ესე ახლო კონტაქტში იყოს ვეფხვთან, მაგრამ გარკვეული დროის მერე ვერ აცნობიერებ უმაგათოდ, როგორ შეიძლება გაძლო. არის იქ დაახლოებით 15 ბერი, არის დაახლოებით 50 თანამშრომელი მოხალისეები. ეს ადამიანები ერთ მიზანს ემსახურებიან. ეს არის ვეფხვების გადარჩენა და ვეფხვების მოვლა. იქ არის ვეფხვი და სტუმარი პირველ ადგილზე. მონასტერს ყოველ დღე 400-500 ტურისტი სტუმრობს. მათ მონასტრის წინამძღვარი ეგებება და ვეფხვებთან ერთად ხეობას მიუძღვება. 4 საათისთვის ყველაზე ლამაზი, ზოლიანი, ყველაზე მოქნილი და ენერგიული სანახაობა იწყება. ყველაზე ლამაზი სანახაობა ჩემთვის, ტურისტისთვის და ფოტოგრაფისთვის, ესე ვთქვათ, იყო, როდესაც ხეობაში ჩაყავდათ ვეფხვები, მოგეხსენებათ ძალიან ცხელა თვითონ იმ ადგილზე. იქ არის პატარა ჩანჩქერი და ჩანჩქერიდან ვეღარ ამოყავდა ეს ვეფხვები, როდესაც ჩადიოდნენ გასაკრილებლად. აქ იწყებოდა მათი უკვე თამაში. ძალიან ცოტა დრო დარჩა მოგზაურობის დასრულებამდე და ძალიან ბევრი კადრი გაჩნდა მოგზაურობისას. აქედან სამხრეთისკენ დავეშვები და აუცილებლად შეგეხმიანებით. ახალი კადრების ძიებაში ახალი ამბებიც მოვა თქვენამდე. როგორც მიხვდით, მინდია მიდილაშვილის მოგზაურობა ვეფხვების მონასტერში ყოფნით არ დამთავრებულა. კო ჩანგი, ანუ სპილოს კუნძული, შაბი ამნის ფერი სხვა და გასეირნება წყალქვეშ. ეს მთავარი გმირის მოგზაურობის გაგრძელებაა. ისეთი ფერადია, რომ ხმელეთი გახუნებული მოგეჩვენება. იმდენად საინტერესო და დაუნდობელია, გიზიდავს. გინდა რომ მეტი და მეტი ნახო. არსად მინახავს ისეთი ფერები, რაც წყალქვეშ ნახე. კოჩანგი ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია მათთვის, ვისაც წყალქვეშა სამყარო იზიდავს. ლამაზია წყლის ქვეშეთი. სიჩუმე, უცხო ფორმები და უცხო განცდები. 5 ემოციური და შთაბეჭდილებებით სავსეთვე 5 დღეში მოაქცია და ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში წარადგინა. პირველ დღეს საკუთარი დაბადების დღე აირჩია. არ ვიცი შემდეგში რომელ ქვეყანას აირჩევს, თუმცა ისევ იქნება ახალი ფოტოები, ახალი ემოციებითა და ფერადოვნებით სავსე უცნობი სამყარო, რომელიც ერთი თვალის შევლებითაც კი ახლობელი ხდება.